ქვეყანა მოქცეს მშვიდობა, საქართველოს მთლიანობა და ერთობა. სახელითა მამისათა დაძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი. ადამიანი არის გვირგვინი თვითქმნილებისა და ყველაზე რთული არსება. ადამიანი თავისი ბუნებით, სულიერი თუ ფიზიკური ბუნებით ურთულესია. ურთულესი არსება შეიძლება ჩავარდეს ჯოჯოხეთში და შეიძლება ავიდეს აი ამ სრულყოფის ტიბეზე უფალთა და გახდეს კვიზრი სასუფეველისა. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ადამიანის ცხოვრება უნდა წარმოადგენდეს ჯვარს, სწრაფვა ღვთისაკენ და სწრაფვა ადამიანისაკენ. ეს არის ყოველი ადამიანის ცხოვრების მიზანი. ძალიან ხშირად სვამენ ასეთ დგება ჩვენს წინაშე ასეთი კითხვა: თუ რისთვის მოვედი ჩვენ ამ ქვეყნად, უფრო სწორედ რისთვის მოგვიყვანა უფალმა, რა უნდა ვაკეთოთ? ადამიანმა უპირველეს ყოვლისა სიკეთე უნდა აკეთოს თავისი თავისთვის. უნდა იცოდეს ადამიანმა რა არის საჭირო მისთვის და შემდეგ ადამიანმა უნდა სიკეთე აკეთოს სხვისთვის. ბედნიერია ის ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სხვა ადამიანებისთვის. და მე მინდა რამდენიმე მაგალითი მოგიყვანოთ აი ესეთი ცხოვრების, ასეთი თავდადებული ცხოვრების მაგალითები. ჩვენ ყავდა დიდი კათალიკოს პატრიარქი ეფრე მეორე. თქვენ ალბათ ზოგიერთს თქვენგანს ახსოვს უწმინდესი და უნეტარესი ეფრე მეორე. გვარად იყო სიდამონიძე. იყო ისეთი დრო, როცა მთელი წმინდა სინოდი დაპატიმრებული იყო და დაპატიმრებული იყო თვითონ კათალიკოს პატრიარქი ამბროსი ხელაია. და იმ სახლში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, აი იმ სახლიდან წაიყვანეს, დააპატიმრეს უწმინდესი და უნეტარესი ამბროსი. და თქვენ იცით მისი ცხოვრებიდან, რომ მას მიუსაჯეს დახვრეტა და როცა ჰკითხეს მას, რომ რა იქნებაო, რა სიტყვიო უკანასკნელ სიტყვასო, მან უთხრა: ჩემი გული ეკუთვნის სამშობლოს, სული ღმერთს, დამსხელს, რაც გინდათ ის უკუთვნის.
უკავითო. იმათე გონა, რომ ის თხოვნას დაიწყებდა, რომ სიცოცხლე შემინარჩუნეთო. ხოდა, აი, იყო ისეთი დრო, როცა ამ დიდ სახლში, საპატრიარქო სახლში, იმყოფებოდა მხოლოდ ერთი ადამიანი. ეს იყო ღდელმონაზონი ეფრემი, მისი პატრიარქის მდივანი. და გვიამბობდა ჩვენ, რომ ყოველდღეო მეო, როგორც დარაჯი, ისე ვიყავიო და ყოველდღე ველოდებოდიო, როდის წამიყვანენ ციხეშიო. იყო დრო, როცა ეფრემი იყო წინამძღვარი შიომღვიმის მონასტრისა და დააპატიმრეს იგი. და იმყოფებოდა აქ თბილისში მეტეხის ციხეში. და ერთხელ გამომიძახესო, შუაღამე გადასული იყო და გამომიძახეს დაკითხვაზეო. შევხედეო და მაგიდასთან იჯდა ბერიაო. და მეუბნებაო, შენო უნივერსიტეტი დაამთავრეო და რადგინდა ეგანაფორო ჩაგიცმიაო. ხაიხადეო და სადმე ბიბლიოთეკაში დაგნიშნავთ, ბიბლიოთეკის გამგედო ან მუშაკად. და მე უთხარიო მასო, რომ ეს ჩემი ანაფოროო, ვისმე ავნებსო, ვისმე უშლისო და მან თქვა ვარო, არ გიშლისო. ხოდა მაშინ თუ თქვენი ნებართვა იქნება, დავრჩები ამ ანაფორით ერთა, ანაფორო ჩაცმულიო. და მეორე დილას გამოუშვეს ციხიდან. საოცარი იყო მისი შემდგომი ცხოვრება. სულ ახალგაზრდა იგი აკურთხეს ეპისკოპოსად და იყო წირვალოცვის უფლება ჰქონდა ბარბარეს ეკლესიაში. და აი ღამე მოიდენო და იქვე ახლოს ჰქონდა დაქირავებული ორი ოთახი. მოიდენ და წამიყვანესო. და როცა ვკეტავდიო კარებსო, კვერცხიო, ღვთისმთავრის კვერცხი დამივარდაო. და ასეთი აზრი მომივიდაო, რომ მე ისევ დაუბრუნდებიო, ეს ამისი ნიშანიაო. და მიუსაჯეს 10 წელი ციმბირში და 7 წელი იყო იქ შიმშილისაგან დასივებული და უკვე აი ომის დასასრულს უშობდნენ ციხიდან და უწვიდესმა და უნეტარესმა კალისტრატემ, ცინცაძემ მისწერა სტალინს, რომ და ჩამოწერილი იყო სია სამღვდელოებისა და მათ შორის ეფრემის, ეპისკოპოსი ეფრემი სიდამონიძე. უფალი ამზადებდა საქართველოსთვის, ამზადებდა პატრიარქობისათვის. ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრი იყო.
საოცარია, რომ არის ადამიანი, რომელსაც ეძლევა მძიმე ჯვარი, და არის ადამიანი, რომელსაც ეძლევა ნაკლებად მძიმე, მაგრამ იმასაც ვერ ზიდავს. და მთავარი არის მადლი ღვთისა. მადლი თუ გააჩნია ადამიანს, ღვთის მადლი, მადლი სულისა წმინდისა, მადლი სულისა წმინდისა, ეს არის ძალა ღვთისა. ეს არის უძლურთა მკურნალი, როგორც ლოცვებში წერია, და ნაკლულებანთა აღმავსებელი. ესე იგი, უძლურ ადამიანს მადლი ყურნავს, და ნაკლი თუ გააჩნია, იმას აღავსებს, იმ ნაკლს. და აი თუ არის ეს მადლი ღვთისა, იმას ვერავინ ვერაფერს ვერ დააკლებს. იმისთვის ჯვარი მუდამ იოლად სატარებელია, ადვილად სატარებელია, იმიტომ რომ უფალია მასთან. ეს არის დიდი სასწაული, როცა უფალი უხილავად ადამიანთანა. აი ლოცვაში მე უფეოზე სათაოს რომ კითხულობთ, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. აი სადაც ორი ან სამი უფალი ბრძანებს, არის შეკრებილი ჩემი სახელით, მე მათ შორის ვარო. და ჩვენ წამს, რომ ჩვენ შორის არის მუდამ უფალი. დღეს კიდევ ერთხელ უნდა ვიფიქროთ არამარტო ჩვენს თავზე, არამედ სამშობლოზე. უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, რომ სამშობლო ჩვენი არის წილხვედრი ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა, და არის მრავალი წინასწარმეტყველება. წინასწარმეტყველება, რომ საქართველო მართალია მრავალი განსაცდელის წინაშე მდგარა და არის, საქართველო აუცილებლად გადარჩება. და ჩვენ ვმადლობთ უფალს აი ამ დიდი წყალობისათვის. არ უნდა დაკარგოს ადამიანმა ღვთის სწმენა, სიყვარული და სასვეება. და ეს სამი სათნოება გადაარჩენს ადამიანს და ჩვენ სამშობლოს. ღმერთმა მოგცეთ ძალა, ღმერთმა მოგცეთ მადლი, ღმერთმა მოგცეთ სული წმინდა, რომელიც არის უძლურთა მკურნალი და ნაკლულებანთა აღმავსებელი. ნურაფრისა, ნუ შეგეშინდებათ, ილოცეთ და ღმერთი დაგვეხმარება. დალოცვილი და გახარებული განყოფოთ მამაზეცი.